იყო სოფელში კლდეზე აწვდილი კვერცხით ნაშენი კოხტა ხალასი იდგა გუმბათი თამარის დროის სახელად ერქვა ციხე ყვარასი ზემოთ მოშკებდა მდინარე წმინდა მოშკებდა ურჩი როგორც ჯიხურა სამეფო იყო კალმახის ჯიშის ყვარა ეძახდა ჩანჩქერს კრიხულა ოდესღაც წვეთი ვიყავი მათი ათმობდა ჩემს სულს სხვავის ფიცრულა მე და ჩემს მერანს ჯირითის შემდეგ წყურვის გვიკლავდა ცივი კრიხულა მას შემდეგ ბევრი გავარდა მეხი რამაც მოხარა წელში ფიცრულა გადაიკარგნენ შმაგი ცხენები კვნესის ყვარა და სტირის კრიხულა მას შემდეგ ბევრი გავარდა მეხი რამაც მოხარა წელში ფიცრულა გადაიკარგნენ შმაგი ცხენები კვნესის ყვარა და სტირის კრიხულა მშვიდობა თქვენ და ჩემო ძვირფასებო შეგეწიოთ დღევანდელი დღის ძალა და მადლი მოგიკითხავთ დიდი სიყვარულით დიდი პატივისცემით ყვარაციხი ალბათ გაგიგიათ და განსაკუთრებით რაჭველებს სოფელი სხვავა სოფელი კრიხი ხო და იცით რომ მიწისძვრის შემდეგ დაინგრა ყვარაციხე და დღეს როგორ თქვა ი ნასახლარი კი არა ნუ რაღაა დარჩენილი ფაქტიურად ნაკვალევია დარჩენილი და ეს იმდროინდელი ლექსია მაშინ ამის გული გამიჩერდა რომ ყვარაციხე რომ ნახე დანგრეული იმიტომ რომ მთელი ჩემი ბავშვობა უკავშირდებოდა ამ ციხეს და კრიხულა კიდე ყველამ ძალიან კარგად იცით მისი სათავე ჩემ სოფელშია სხვავაში სადაც გავიზარდე და რა ვიცებო ჩემო ძვირფასებო ნეტავი შემეძლოს რომ არა მარტო ყვარაციხე ყველა ტაძარი და სალოცავი და ციხესიმაგრეს დაუბრუნო ძველი იერი და არადა კი არაფერია ამის გაკეთება შეგაცო თუ ერთად ვიქნებით სხვას ნუ მივაჩირდებით ხელებში მაინდამაინც და რა ვიცი ჩემო ძვირფასებო შეიძლება ვიღაცამ თქვას გაგიჟდაო გადაირია გადაირია უკავო და სულ ფიქრობ დღე არ გავა რომ არ ვიფიქრო ხოლმე რაღაც რაღაცეებზე ნუ რა თქმა უნდა სულ რაჭაში ვარ ხოლმე და მიუხედავად იმისა რომ თბილისში დაბადებულ გაზრდილი ვარ მთელი არ დადაგები სულ სოფელში გავატარე და რა თქმა უნდა რაჭველი ვარ სულ და ხორცით და ჩემთვის ყველაფერია ის იქაურობა ერთი საბედნიერო რაც მოხდა ბოლოს დავიმტკიცე ის მიწები და მაგე სხვავაში ალბათ უახლოეს პერიოდში მე დავიწყებ შენებლობას მეტის წყალობით არ ვიცი რაღაც რაღაცებს ველოდები და აუცილებლად რო ჩამოვალ რაჭველებო გვერდში დამედგებით იმედია და ისედაც სულ სიზმრებში ხედავ ყველას გენაცვალოთ ჩემი თავი შეგეწიოთ ამაღლების ძალა და მადლი გამიხარდით გახარებულები მეყოლეთ დაგილოცავთ კიდღეგრძელებთ მონაგარს უფალმა
და გილოცოთ ჩემ ბატონებო და მერტი თქვენსკენ კოცნი და გეფერები სრულიად საქართველოს იხარეთ და იბედნიერეთ მომავალ შეხვედრამდე მერტი თქვენსკენ.